მოგესალმებით. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ Word-ზე და აი ამ ორ მის განყოფილებაზე. პირველი ჯერ გავიხედოთ ზემოთ და ვნახოთ ეს განყოფილება რას ნიშნავს. პირველი, როგორც ხედავთ, ხატია floppy disk-ი, ანუ ეს არის სწრაფი ჩაწერა რაიმე თქვენი დაწერილის. თუ გინდათ რომ რამე ჩაწეროთ სხვა ფორმატში, ან Word 2003-ის ფორმატში, ხსნით ამას და ჩამოდიხართ Save As და აჭერთ Word 2003 დოკუმენტ. შემდეგ ეს ეხა არანთია, რადგან მე არაფერი დამეწერია, მაგალითად მე თუ დავწერ აი ეს სიტყვა ხო? ეს ნიშნავს რომ ვაბრუნებთ ყველაფერს საწყის პოზიციაში. ანუ სიტყვაზე თუ რამე ჩვენ შეგვეშალა სიტყვაზე აი გაფორმების დროს რაღაც შეგვეშალა და უცებ გვინდა გამოვასწოროთ. აი ასე ვიქცევით და ყველაფერი უკან ბრუნდება. მაგრამ ეს კიდე პირიქით უფრო წინ წავა. ეს არის ამობეჭდა ფაილის, მაგრამ ზოგ Word-ში მაგალითად ეს არ ჩანს. ამიტომ რომ ჩავრთოთ, საჭიროა ჩამოვშალოთ ეს მენიუ და აქ ავირჩიოთ Quick Print, ანუ სწრაფი ამობეჭდა. ეს ფანჯარა გვაძლევს იმის საშუალებას, რომ სწრაფად ავირჩიოთ ის საჭირო მასალა, რომელიც ჩვენ გვჭირდება. ეხლა აი ჩვენ ვიყოფებით საწყის გვერდზე და აქ ხატია Fast, Cut და Copy. თქვენ შემეკითხებით, რატომ არანთია ეს ხელსაწყოები? იმიტომ რომ მე არაფერი ტექსტი არ ამიკრიფავს. აი მაგალითად ეხლა მე რო ავკრიფო ტექსტი და მე მოვნიშნო ეს ორი ხელსაწყო ამოქმედება. პირველი ეს იმიტომ არ ამოქმედდა, ამას გეტყვით მოგვიანებით. ეს არის ამოჭრა. ამოჭრა იგივე კოპია, მაგრამ კოპი ტოვებს იმ დაწერილს იმავე ადგილას, მაგრამ ეს ამოჭრა ჭრის საწყისი გვერდიდან და გადააქვს სხვა გვერდზე. აი მაგალითად ეხლა ჩვენ რომ მივცეთ copy. აი copy. აი ეს უკვე განათდა. რადგან ეხლა ჩვენ ქვემოთ დავაჭროთ paste, ისევ იგივე გამოვა. შემდეგ ეს არის ჩვენი დაწერილი რამე მასალის სტილის შეცვლა. მაგალითად აი თუ ჩვენ გვინდა გავზარდოთ ეს, შვები ამას ვსდით ასე, სანამდე გვინდა. ნუ მაქსიმუმი არის 72. მერე თუ გვინდა რომ იყოს ეს გამუქებული ან დახრილი, ან ქვემოთ ხაზი კონდეს, ვაჭერთ აი ამებს. პირველი არის გამუქება, მეორე არის დახრილობა და მესამე არის წარწერის ქვემოთ ხაზი. აქ არის სხვადასხვანაირი ხაზების სტილი. მერე თუ ჩვენ გვინდა რამე ფონტის ამორჩევა, ზოგ შეიძლება არ ეყენოს მენიუზე ქართული და მოუწიოს ფონტის არჩევა. აქ არის ძალიან ბევრი ფონტი, ნებისმიერს ვირჩევთ და ვკრიფავთ. აი თქვენ იგითხავთ, რატო დარჩა ეს ხაზი? ეს ხაზი იმიტომ დამრჩა, რომ შემთხვევით არ გამომერთავს ეს. ეხლა აღარ იქნება ეს ხაზი. ასევე თუ მაგალითად თქვენ წერთ რამე სტატიას და ადრე გამოთქმული აზრი თქვენი, რომელიც თქვენ განაცხადეთ ადრეს კონფერენციაზე, ის უკვე აღარ არის წამყვანი, ასე ვთქვათ. ჩვენ ვიქცევით ასე. ეგ სიტყვაზე მოვნიშნავთ
და ხაზ უსმავთ. ანუ ის წინა რაც ადრე მე ვთქვი, ის აღარ არის აქტუალური. მაგალითად გვინდა რომ გავაკეთოთ x კვადრატიან რა, აი მაგალითად ესე x წერთ. ეს არ გვჭირდება. გადავიდეთ ინგლისურზე ახლა. აი x-ი წერთ ორიანს, ვნიშნავთ ორიანს და აჰა. ან პირიქით ამას ვთიშავთ და აი ეს. აქ არის შემდეგი რამ. 100-ს გადიდება და 100-ს დაპატარავება. ეს არის ნაწილის ძალიან წაშლა. აი ეს კიდე არის როგორ გითხრათ? მაგალითად დავწეროთ რამე სიტყვა. მოვნიშნავთ და მივცემთ ფერს. აი ამ ფერში ჩაშდა ის. მაგალითად მაგრამ გამორთვა თუ გვინდა მივცემთ no color. შემდეგ თუ გვინდა რომ ეს იყოს სხვა ფერი, აი ამას ვირჩევთ და ნებისმიერ ფერს ვირჩევთ. აი ამ ფერში ახლა ეს. ასევე როგორც ამ განყოფილებაში ვიქცევით ზუსტად იგივე ავტომატიკს ვაძლევთ და იქნება საწყისი ფერი. აი ამას აქვს დამატებითი სექციები კიდევ. ეს არის სტრაფი მოძებნა ფონტის. მაგრამ აი სიტყვაზე აქ ეს არის ორი ხაზის გადასმა. ეს დაპატარავება ესეც. მაგრამ თითქმის აი ეს განყოფილება თითქმის იგივე რაც ეს. ახლა გადავიდეთ მესამე განყოფილებაზე. მესამე განყოფილებაში აქ არის ესეთი რაღაცა, ინახეთ. ვირჩევთ სიტყვაზე. აი ავირჩეთ ეს. რაღაც არ წერს. ახლა ეწუთი. non. აი ავირჩევთ სიტყვაზე ABCD, ხო? ანუ არ შვება. ერთი წუთით გამიჭედა. აი ავირჩიო სიტყვაზე ერთი პირველი. აი პირველი მაგალითად, როცა თქვენ გინდათ ჩამოთვალოთ რაღაცა სახელები, ხო? პირველი ავიღოთ მანქანების სახელები. აი ავიღოთ ეს. და ასე შემდეგ, აი ესე ჩამოვა. ეგეც იგივეა, უბრალოდ აქ იქნება კუბიკების სახით. ესეც თითქმის იგივე, უბრალოდ დახრილად არის. ეს არის მაგალითად სიტყვაზე, ეს თუ გინდათ რომ შუაში იყოს წარწერა. აი, განახილოთ, ეს შუაში წარწერა, ეს გვერდით, ეს გვერდით და ეს საწყის პოზიცია. ეს არის ნაწერების ახლოს ან გაშორება. აი, განახილოთ ახლა. აი, ახლა მე დავწერ კიდე რამეს. აი, ხედავთ რა შორს გადავიდა. მე რომ მივცე ეს და დავწერო კიდე რაღაც სიტყვა. უკვე ახლოს არის. აი, ხედავთ. როგორც უკვე ხვდებით, ამას ახსნა აღარ ჭირდება და გადავედით. ეს არის
ტექსტის დალაგება. აქ ტექსტს ვალაგებთ, ამას მომდევნო გაკვეთილში აგიხსნით. ეს როგორ გითხარით, ეს წარწერა, მაგალითად, ეხონდენის წარწერა გეტყვით, სათაურის წარწერა, შეიძლება გამოიყენოთ სათაურის წარწერით. გადავიდეთ კიდევ, ამას აქვს თავისი პუნქტი კიდევ, აქ შეიძლება გაზარდოთ ან შეამციროთ თქვენი ნაწერების სიახლოვე, ან გაზარდოთ იგი. მერე აქ შეიძლება კიდევ ნახეთ, ეს გრაფა გვიჩვენებს, რომ ეს ცოტა დაშორებულია ნაწერი და ამით კიდე ცოტა ვაახლოვებთ. ასევე ეს მეოთხე გრაფა არის იმისთვის, რომ კარგად შევალამაზოთ ჩვენი სათაური. მაგალითად, ყველაფერს დავაყენებ საწყის პოზიციაში. ვიღოთ მაგალითად არ აქვს მნიშვნელობა სიტყვას, მომნიშნოთ, ეს არის გალამაზება ჩვენი სათაურის. ნახეთ, ზოგან ესეთია, ზოგან ესეთია და ამას აქვს უამრავი გალამაზება. აქ როგორც ამაში ისე ვცვლით სტილს ჩვენი ასოების ან ფერს ვაძლევთ. აქ მაგალითად ვთქვათ, შეგვიშალა რაღაც სიტყვა. ხო? ეხლა გაჩვენებთ. ეგ იმისთვის არის იმიტომ არის ესეთი მარტივი და კარგი გამოსაყენებელი, რადგან როცა თქვენ წერთ ძალიან დიდ ტექსტს, შეიძლება დაწეროთ რეფერატი. და სათით რომ არ ეძებოთ თქვენ დიდ ტექსტში ეს სიტყვა, ამას ჩართავთ, დაწერთ იმ სიტყვას, რომელიც თქვენ შეგეშალათ, ან გინდათ რომ შეცვალოთ, ის მოძებნის, და მერე თქვენ შეცვლით. მაგალითს მოვიყვან ახლა. დავწეროთ დავწეროთ სიტყვა შემეშალა სიტყვა მომნიშნავ მომნიშნე მადლობ აქ არის ცვლით შეიცვალა. ეწერა UO და U დაიწერა. ახლა ეს არის რომ მომნიშნოთ რამე ტექსტი, ვაჭერთ select all, მონიშნება ყველა. select object, ანუ ეს ნიშნავს რომ მონიშნება ის კონკრეტული ადგილი, რომელიც თქვენ გაწყობთ. ახლა გადავიდეთ მეორე უჯრაზე. მეორე უჯრაზე აქ არის ყდები. მაგალითად თქვა სიტყვაზე თქვენ წერთ წიგნს და გინდათ გაფორმება. აქედან ამოვირჩევთ რომელიც თქვენ გინდათ. და ახლა შეიძლება ოქთის რედაქტირებაც აქ შეცვალოთ, აქ ამოიყოთ როგორ ჩავსვათ და როგორ გავალამაზოთ ეს ჩვენი ყდა, მე ვისაუბრებ მომდევნო გაკვეთილში. ეგ არის black page, ანუ ახალი ფურცელი. მოდით დავუბრუნოთ ყველაფერს საწყის პოზიციაზე. ეს არის გაყოფა გვერდების. ახლა დავუბრუნოთ ყველაფერს საწყის პოზიციაზე და ეს არის უჯრების შექმნა. მაგალითად თუ თქვენ გინდათ რომ შექმნათ თქვენი სკოლის ან უნივერსიტეტის სამსახურის განრიგი, ეს არის ძალიან გამოსადეგი რამ. ამას თან აქვს თავისი პუნქტი. ეს არის ფერების შერჩევა, დიზაინი და კიდევ ბევრი რამ. ამის ახსნას არ დავწყებ, იმიტომ რომ მარტივია ძალიან. ახლა დავუბრუნოთ საწყის პოზიციაზე ყველაფერი.
აი დავბრუნდეთ ისევ აქ. აი ამ უჯრაში პირველი შეგვიძლია დავამატოთ ნებისმიერი სურათი. ნებისმიერი სურათი, ავირჩიოთ ნებისმიერი სურათი. აგერ ავიღოთ ეს. ამასაც აქვს თავისი ქვე-პუნქტი. ეს ქვე-პუნქტი აქაც შეიძლება გამოჩნდეს და კიდე შეიძლება გამოჩნდეს აი აქაც ეს აქ ძირითადად მუშაობთ სურათზე, ანუ ფერის შეცვლა, გამუქება, გაღიარება, გასწორება, მომბრუნება სურათის და ასე შემდეგ. აქ კიდე ჩარჩოს ვუკეთებთ. აქ ზომას უცვლით როგორი ამ ხელა, აქ პოზიციას ვაყენებთ. ეხლა დავამბრუნოთ ყველაფერი საწყის პოზიციაზე და გავაგრძელოთ ჩვენი გაკვეთილი. აქ ჩვენ ვამატებთ ამე აუდიო ხმას ან ამას აი მაგალითად რამე სურათი კლიპია, აი ავიღოთ ესეთ რაღაცებს ვამატებთ აქ. მოდით ეს გამორთოთ ახლა. შემდეგ აქ არის ესეთი როგორ გითხრათ, კუბიკების, გულების და ხაზების დამატება. ამასაც აქ რა თქმა უნდა თავის ქვე-პუნქტი, რომელსაც დაწვრილებით ვილაპარაკებ შენენ გაკვეთილზე. ეხლა დავაბრუნოთ ყველაფერი საწყის პოზიციაზე და ეს არის მაგალითად აკეთებ თქვენ ამე პროდუქტს, ხო? და გინდათ დაწვრილოთ მისი შემადგენლობის შესახებ. აი წერთ რომ ახლა გამოვა. აი ყოლეთ ამის მერე ამას შეიცავს ამას და ასე შემდეგ. ანუ ეს პროდუქტი შეიცავს ამ დანამატებს, კაკაოს და სხვადასხვა რაღაც ნაწილებს. რა თქმა უნდა, ამასაც აქვს თავის ქვე-პუნქტი, ამას ახსნა ჭირდება, თქვენ თუნდაც კარგად მიხვდებით რაც არის აქ. აქ არის ესეთი სექცია, სადაც გამოკითხვას აკეთებთ. აი მაგალითად ავიღოთ ეს. აი ხა თქვენ იკითხავთ, რატომ გაიხსნა მეორე Word-ი, ანუ Excel-ი. ეს იმიტომ გაიხსნა, რომ აქ ჩვენ უნდა დავწეროთ სიტყვაზე ჩვენ ვაკეთებთ გამოკითხვას და ჩვენ გვაინტერესებს რამდენი ხალხი უყურებს ამ არხს. ჩვენ აქ ჩავწერთ მაგალითად სიტყვაზე მაესტროს ან დავწეროთ რუსთავი 2. დავწერთ აქ და გარჩანს კარგად, აი ესე. რუსთავი 2 ხო დავწერეთ. ეხლა ჩვენ დავწეროთ რამდენი უყურებს ამ არხს. მიახლოებით შეიძლება ითქვას, რომ 80% უყურებს მას, ყველაზე მეტი შეიძლება გამოვიდეს. ეხლა დავწეროთ მაგალითად იმედი. და დავწეროთ 60% სიტყვაზე. აი ხედავთ, თანდათან ეს სქემა იცვლება, იმიტომ რომ მე ვამატებ ციფრებს და ეს ლაგდება ამ პროცედების მიხედვით. ამასაც აქვს თავის ქვე-პუნქტი, რომელიც არის ოდარ რთული და ამას ავხსნი მესამე ან მერხე გაკვეთილზე. ეხლა ეს გამოვთიშოთ და დავაბრუნოთ ყველაფერს საწყის პოზიციაზე. აქ არის ლინკი ჩასმა, მაგალითად რამე საიტი, დავწეროთ მაგალითად აი დავწეროთ მაგალითად text. აი დავწეროთ
აქ ახლა აი მეილ რო ავიღოთ მაგალითად. აი დაიწერა მეილ, ხო? აი დაიწერა საიტი mail.ru. ისედაც შეიძლება გააკეთოთ დაწერა უბრალოდ, მაგრამ ვისაც ეს არის სანიშნე. აქ არის უფრო აი დასათაურების გალამაზება. როგორც აგერ არის cover page, ანუ cover page არის თვითონ კლიკ გაკეთება და ეს არის კონკრეტულად დასათაურების გალამაზება. ეს არის გვერდების დასანომრი გასაკეთებელი. ეს არის აი რომ ეს ლამაზი ფონტები და რაღაცები შეხედეთ და დავწერთ მაგალითად სიტყვაზე რამე დავწეროთ, აი ნახეთ რა ლამაზად გამოვიდა. ეს ხანდახან იყენებენ რეკლამის გასაკეთებლად. აქ არის მაგალითად ფორმულები წეროთ დაწეროთ საით სიტყვაზე ფორმულა აგერ არის. ამას აქ შეგიძლიათ შეასწოროთ, გამოიღოთ, დაწეროთ ნებისმიერი რაც თქვენ გსურთ. ამის ქვე პუნქტი არის ეს. ასევე ხავე გაიხსნება და აი გრაფიკული გამოსახულება არის აქ. ეს აგვჭირდება ჩვენ ახლა. აი ახლა გამოვიდით ჩვენ აქედან. გამოვიდა უბრალოდ ყველაფერი საწყის პოზიციაზე. აი ამით დამთავრდა ჩვენი დღევანდელი გაკვეთილი. მადლობა ყურადღებისთვის.